ომშვიდობისა ქალბატონო თამარ და მადლობთ რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გამარჯობათ, მადლობა დიდი მოწვევისთვის. ქალბატონო თამარ, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა რომ ენერგეტიკის სამინისტრომ მიაღწია შეთანხმებას გაზპრომთან, თქვენმა პარტიამ 4 კითხვიანი წერილით მიმართა მთავრობას და ზუსტად რამდენიმე დღეში პრემიერმა განაცხადა რომ ხელშეკრულებაში საზეიმო არაფერია და პირობაც დადო რომ რაღაც ნაწილი ამ ხელშეკრულების გასაჯაროვდებოდა, თუმცა ამდრომდე არაფერია ცნობილი. თქვენი აზრით, რატომ აღარ საუბრობენ ამ თემაზე პრემიერი და ვიცე-პრემიერი და რას ნიშნავს კვირიკაშვილის განცხადება, როცა ის ამბობს, რომ საზეიმო არაფერია, რას აღიარებს პრემიერი? პირველ რიგში დიდი მადლობა ამ საკითხს რო ეხებით, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს თემა არ უნდა ჩამოვიდეს დღის წესრიგიდან. ბატონი კვირიკაშვილი, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო კეთილსინდისიერად ელაპარაკება მის მომრჩეველს და საქართველოს მოსახლეობას, ვიდრე მისი კაბინეტის წევრები, იმიტომ რომ ის ვერ ატყვებს და არ ამბობს, რომ ეს საუკეთესო შედეგი იყო, რისი მიღებაც ჩვენ შეგვეძლო. მაგრამ მე დავაზუსტებდი მის ფრაზას. ის ამბობს ესეთ რამეს: გასაჯაროვდება იმ დოზით, რა დოზითაც ეს არის შესაძლებელი და ჩვენ დასამალი ჩვენი მოსახლეობისგან არაფერი არ გვაქვს. ანუ გასაჯაროვდება იმ დოზით, რა დოზითაც შესაძლებელი, ასაბასხოდ ენერგეტიკის სამინისტრო გვეუბნება, რომ საჯაროვდება, იმიტომ რომ კომერციული საიდუმლოება. აქედან გამომდინარე, პრემიერმა ძალიან კარგად გათვალა ტექსტი და შესაბამისად ეს არნიშნავდა მისი ეს ფრაზა, რომ ხელშეკრულება გასაჯაროვდება, რაც ძალიან სამწუხაროა. მე გავიხსენებდი მაგალითად ენგურჰესთან დაკავშირებით ხელშეკრულება, შეთანხმების მემორანდუმი, როდესაც გაფორმდა მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობის დროს და მერე ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ბიძინა ივანიშვილი ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი იყო და ის ყველაზე უბნებოდა, რომ ეს ხელშეკრულება ღია, რა პრობლემაა, ვისაც გინდათ მოგცემენ, მაგრამ დღემდე არის ეს შეთანხმება საიდუმლო და არავის არ უნახავს. აქედან გამომდინარე, ერთი არასას ლაპარაკობენ პრემიერ-მინისტრები და მეორე რას კეთდება და სამწუხაროა, თუ ისინი გულწრფელად თვლიან, რომ ეს უნდა იყოს ღია, მაგრამ არავინ მათ არ უსმენს, ვთქვათ, მათ მთავრობის კაბინეტში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ხელშეკრულება არ საჯაროვდება, არავის ამას არ აჩვენებენ, ამიტომ არის საგანგაშო. საგანგაშოა ის, რომ ხელისუფლებას უნდა შევახსენოთ, რომ როდესაც მსგავსი ტიპის ხელშეკრულებას აფორმებენ, ისინი მოქმედებენ ქართველი ხალხის, საქართველოს მოქალაქეების სახელით და ისინი ანგარიშვალდებულები არიან ამ მოქალაქეების წინაშე, მაგრამ ეს დაავიწყდათ. ეს მანდატი ამ ხელშეკრულების გაფორმების მისცეს მოქალაქეებმა და მოქალაქეების წინაშე ანგარიშვალდებულება გულისხმობს, რომ აუხსნან რა პირობებზე დათანხმდნენ, იმიტომ რომ ეს თვითონ ჩვენგანს გვეხება, ვინც თქვენი აზრით რა პირობებს დათანხმდა. აქედან გამომდინარე, და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სრულიად აღმაშფოთებელია ხელისუფლების დამოკიდებულება, როდესაც სრულიად ოპოზიციური სპექტრი, ეს იქნება დასავლური ორიენტაციის თუ რუსული ორიენტაციის თუ არასამთავრობო სექტორი, ყველა ითხოვს ამ ხელშეკრულების გასაჯაროებას და თურმე ყველა მარგინალი ჯგუფი ყოფილა. ეს არის ყველაზე სამარცხვინო, რაც შეიძლება თქვას ხელისუფლების წარმომადგენელმა. მე რა თქმა უნდა შეკითხვები არსებობს იმ ფონზე, როდესაც მაგალითად ევროპაში ავიწროებენ გაზპრომს და ჩრდილოეთ ნაკადი ორის დაფინანსება, რომელიც რუსი გაზპრომს ეგონა, რომ რომელსაც ჯერ კიდევ 2016 წელი გაზპრომს ეგონა, რომ ამ დაფინანსებას ევროპელების მხრიდან პრობლემა არ შეექმნებოდა, აღმოჩნდა, რომ პრობლემა შეექმნა და ამ მილსადენის მშენებლობას ისინი არაფინანსებენ ტექნიკური სამუშაოებისთვის. 2 მილიარდამდე თანხის მოძიება დღეს თავად გაზპრომს უწევს. როდესაც ევროპელები ასეთ გადაწყვეტილებას იღებენ და სრულ ცდილობენ, რომ შეამციროს ენერგოდამოკიდებულება გაზპრომთან მიმართებაში, ჩვენ როგორ შეიძლება ასეთმა პატარა ქვეყანამ გავზარდოთ ეს დამოკიდებულება გაზპრომთან ურთიერთობის დროს და გავზარდოთ ისე, რომ აბსოლუტურად არაფერი არ უთხრათ საქართველოს მოსახლეობას. ამიტომ აქედან გამომდინარე, ძალიან სერიოზული ეჭვები ჩდება საქართველოს ხელისუფლების მოქმედებასთან დაკავშირებით, მიზნებთან დაკავშირებით, თუ რატომ იღებს ის მსგავსი. კი ბატონო, რა მექანიზმები აქვს ამ შემთხვევაში საზოგადოებას და ოპოზიციას, რომ გასაჯაროვდეს, აიძულოს ხელისუფლება გაასაჯაროვოს თუნდაც ის ნაწილი, რომელზეც ისინი საუბრობენ, რომ ამის შესაძლებლობა არის? ამ შემთხვევაში საზოგადოებას რჩება ერთი რამ, რომ სასამართლოში იდაოს და მოითხოვოს ხელშეკრულების გასაჯაროება მინიმუმ იმ ნაწილის, რაც შეიძლება იყოს საჯარო სახელმწიფოს ვალდებულების, გაზპრომის ვალდებულების ნაწილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე ეჭვმეპარება, რომ ამან წარმატება ფოვოს, იმიტომ რომ სასამართლო არის ხელისუფლების გავლენის ქვეშ და ის არ მიიღებს გადაწყვეტილებას ამ ხელშეკრულების გასაჯაროებასთან დაკავშირებით. ჩვენ ისევ იმ ტრაზზე ვწრიალებთ, რაზეც ვწრიალებთ უკვე არაერთი წელი. კი ბატონო, მთავრობას რა ინტერესი აქვს მეთოდები შეითავსა დღეს ქართულმა ოცნებამ? მთავრობას რა ინტერესი აქვს ამ ხელშეკრულების გაფორმებით და უშენ და გასაიდუმლოებით?
მოვხვდიახ? Მე შემიძლია გითხრათ, როდესაც მთავრობა დაუსაბუთებლად ასაიდუმლოებს გადაწყვეტილებებს, იქ ძალიან მაღალი ალბათობა არსებობს კორუფციული გარიგებების. ეს არის ანბანი, ან სამთავრობის ანგარიშვალდებულების კარგი მართველობის და ასე შემდეგ. და როდესაც მთავრობა აბსოლუტურად არ გვიხსნის, რა ხდება, რატომ არის საიდუმლო, რატო დათანხმდა ამას, სხვა ვერსიები რატო არ განიხილა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მოქალაქეებს შეუძლიათ იეჭვონ, რომ ეს მთავრობა კორუფციულ გარიგებებში შედის რუსულ მხარესთან და გაზპრომ. სხვა მკითხველები ჩვენ ამ წუთას არ აგვაქვს, მაგრამ ვისაც ესმის რა არის კარგი მართლობა, ვინც იცის რა ფასი აქვს გამჭვირვალობას დემოკრატიულ სახელმწიფოში, იმისთვის გასაგებია მთავრობის მოქმედება რას ნიშნავს. ძალიან დიდი მადლობა. რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი თამარ კორძაია საუბრობდა ჩვენს ეთერში.